ტიქია საკუთარი ძალებით გადარჩენილი ადამიანების ისტორიების კობახიძეს არჯერა ქართული ოცნების თავმჯდომარემ პარტიის ოფისში დღეს გამართულ ბრიფინგზე ტყუილი და სპეკულაცია უწოდა ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ერთ-ერთი ბავშვი ღვარცობს 3 საათის განმავლობაში ებრძოდა. საუბარია ანასტასიაზე, რომლის ფოტო სოციალურ ქსელში გავრცელდა და რომელზეც ჩანს, რომ ის ღვარცოფული მასის პირისპირ დგას და გადარჩენას ცდილობს. კობახიძემ თქვა, რომ სტიქია მყისიერი იყო და დამატებითი რესურსის გამოყენების შემთხვევაში მეტ ადამიანს ვერ გადაარჩენდნენ. არის უამრავი სპეკულაცია იმასთან დაკავშირებით, რომ დამატებითი რესურსის გამოყენების შემთხვევაში შესაძლებელი იქნებოდა მეტი ადამიანის გადარჩენა, რაც არის უბრალოდ ძალიან ძიმე სპეკულაცია. ვისაც უნახავს ადგილზე ეს ლოკაცია, სადაც მოხდა სტიქია და ვინც ადგილზე გაეცნო ვითარებას, ყველა აბსოლუტურად დამეთანხმება, რომ იქ დამატებით, ასე ვთქვათ, დამატებითი რესურსის გამოყენების შემთხვევაში მეტი ადამიანის გადარჩენა იყო უბრალოდ შეუძლებელი. ერთი მარტივი მიზეზის გამო იყო მყისიერი სტიქია და ღვარცოფის მასა წამოვიდა მყისიერად. არასწორი ინფორმაცია ვრცელდებოდა იმასთან დაკავშირებით, რომ მაგალითად თითქოს ერთ-ერთი ბავშვი 3 საათი ებრძოდა ღვარცოფს, რაც არის წარმოუდგენელი ტყუილი. კობახიძემ ფაქტობრივად ტყუილში დაადანაშაულა დავით ჯელაძეც, ადამიანი, რომელიც 3 აგვისტოს შოვში ოჯახის წევრებთან ერთად მეწყერში მოყვა. მან გადარჩენის მიზნით საკუთარი დისშვილი ზურგზე მოიკიდა და ღვარცოფული მასის მიუხედავად ერთი ნაპირიდან მეორეზე გადაიყვანა. კობახიძემ დღეს თქვა, რომ ამ ისტორიის ნამდვილობა დასადგენია, რადგან თვითონ ადგილზე მეორე დღეს ჩავიდა და ნახა, რომ იმ ტერიტორიაზე გასვლა, რომელზეც ჯელაძე საუბრობს, პრაქტიკულად წარმოუდგენელი იყო. მე ვერ გეტყვით ამაზე, ამ ფოტოზე. ერთი, რომ რატომ იყო საჯარო ერთი ნაპირიდან მეორეზე გადასვლა, ეს არ ვიცი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა უფრო უსაფრთხო იყო იმ ნაპირზე დარჩენა. იქ ბევრი ადამიანი დარჩა. ჩვენ ვიყავით მეორე დღეს მაგ ტერიტორიაზე და იქ გადასვლა იყო პრაქტიკულად წარმოუდგენელი. კობახიძის განცხადებას პასუხობენ სტიქიას საკუთარი ძალებით გადარჩენილი ადამიანები. ოცნების თავმჯდომარის ბრიფინგიდან მალევე დავით ჯელაძემ, მარიამ ბერიანიძემ და ლანა ჯელაძემ სოციალურ ქსელში დაწერეს, რომ ხელისუფლება დაზარალებულებზე ზრუნვის ნაცვლად მათ შეურაცხყოფას აყენებს. სტიქიას გადარჩენილების თქმით, მეწყერში 3 საათის განმავლობაში იყვნენ მოყოლილი და დახმარებას უშედეგოდ ითხოვდნენ. 3 აგვისტოდან 11 დღე გავიდა. იქნებ ჯერ მოგეკითხეთ მაინც რომელიმე. როცა გგონია, რომ ამაზე მეტი ფსკერი რა უნდა მოხდეს, მაგრამ ყოველ ჯერზე ცდები. ბატონო ირაკლი, 11 დღის განმავლობაში ერთხელ რომ დაინტერესებულიყავით გადარჩენილების მდგომარეობით და მომხდარით, იქნებ გაგეგოთ, რომ ტალღა, რომელმაც დაგვარტყა, 20 სანტიმეტრიანი კი არა, 3 მეტრიანი იყო. მეწყრის ამ ტალღამ კიდევ რამდენიმე მეტრი გვათრია. ტალახის კიდეზე კი არა, მეწყრის შუაგულში ვიყავით და დიახ 3 საათი. 3 საათი ვითხოვდით შველას. ვიფლებოდით მეწყრის 4 მეტრამდე ტალახში და განწირულები ვითხოვდით შველას. იქნებ 112-ის ჩანაწერები მაინც შეამოწმეთ ჩვენი თუ არ გჯერათ. ან იქნებ სტიქიის ეპიცენტრიდან გადაღებულ ფოტოებს გაეცნოთ. ერთი ვიდეო მეც მოგვს და გამოგიგზავნით. იქნებ დამანახოთ სად არის ის ნაპირი, სადაც ჩვენ გავიჭედეთ. მე კი დაგანახებთ მეწყრის ცენტრალურ ნაწილში გაჭედილ 16 ადამიანს. იმ ადგილზე ვიყავით გაჭედილები, რომლის გაწმენდა დღეისთვის არ მომხდარა, რადგან მეწყრის ყველაზე დიდი ნაწილი მან დააჩამოთ ტანილი და მაშველებისთვისაც საშიში ზონაა. ჩვენ გადაგვიარა მეწყერმა და გადავრჩით თურმე შესაძლებელი ყოფილა გადარჩენაც, მაგრამ ამის აღიარება არა. მთლიანად სირცხვილია ეს ბრიფინგი, სირცხვილია თქვენი გულგრილობა, სირცხვილია ეს ქვეყანა. ჩემი თვალით ვხედავდი, როგორ დაცოცავდა ტასო მეწყერში 3 საათზე მეტხანს, ვერ მიდიოდა, გაწვა ყველაფერის ცადა. ჩვენ ვიდექით კალცის წყალთან ხიდზე, იქ ყველაფერი მეწყერმა დაფარა ნახევარწუთში. ოდნავ შემაღლებულისკენ რომ გავიწიეთ, ისევ მეწყერმა გადაგვიარა და 20 მეტრზე მეტი გვათრია. დავითი და მაშო უფრო შორს წაიყვანა. ჩვენ სირგლი ყველგან მეწყერი იყო, გაყინულ ტალახში ვიდექით და ველოდებოდით ვერტმფრენს 3 საათი. კობახიძე, შენ არ განგიცდია, რას ნიშნავს ბავშვი ზურგზე გეჭდეს და მუხლამდე ეფლობოდე მეწყერში. ყოველ ფეხის ჩადგმაზე ქვები ქსერავდეს. სიარულის ძალა არ გქონდეს, ყოველ წამს ახალი ტალღის გეშინოდეს. არც ის განგიცდია ბავშვით ხელში, შენს წინ მეწყერის 2 მეტრიან ტალღას უყურებდე. ხედავდე როგორ მოიწევს შენკენ და ვერ სადგარბოდე. სიცოცხლისთვის ბრძოლა სპეკულაცია არ არის. სამარცხვინოს უწოდებენ კობახიძის განცხადებას ნაციონალურ მოძრაობაში. ოპოზიციურ პარტიაში აცხადებენ, რომ ხელისუფლების ლიდერები მსგავსი გზავნილებით პასუხისმგებლობის თავიდან არიდებას ცდილობენ. სამარცხვინო რა შეიძლება უწოდოთ საერთოდ იმ შეფასებებს, რასაც აკეთებენ დღეს ხელისუფლების წარმომადგენლები და ჩვენ მოვისმინეთ კობახიძის განცხადება, რომელიც პირდაპირ გამოკვეთავს დანაშაულებს თვითონ ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან და ესენი ახლა გადასულები არიან თავის მართლების რეჟიმში. ის, რომ ადამიანების, დაღუპული ადამიანების
راويتي ماتي وجهبيس غاسغونات امبوبس اسيت رامس روم تورمه ماتي غادرچنا უკვე აღარ შეიძლება და სწორედ ამიტომ არ გამოიყენეს ვერტფრენიც არისო ხარდაჭერა ჩვენი მეზობელი ქვეყნებისგან არ ითხოვეს ხარდაჭერა ეს პირდაპირ მიუნიშნებს იმას რომ სწორედ ამიტომ არის საჭირო საგამოძიებო კომისია კურორტ შოვში მეწყერი 3 აგვისტოს ჩამოწვა ხვარცოფულმა მასამ შოვი ფაქტობრივად მიწასთან გაასწორა მოსახლეობის დასახმარებლად ადგილზე პირველი ვერტფრენის ტიქიიდან 3 საათის შემდეგ ჩაფრინდა ოფიციალური მონაცემებით მეწყერს 20 მეტი ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლ ამ დრომდე დაკარგულად ითვლება 1000-მდე მოქალაქე